დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა ჩვენი ქალაქისთვის. ქუთაისში, კინოთეატრ საქართველოში გაიმართა რეჟისორ ბეკა სიხარულიძის ფილმის სიცოცხლიდან სიცოცხლემდე პრემიერა. რა თქმა უნდა, ჩვენი ქალაქისთვის ძალიან დიდი პატივი არის. ჩვენ ვიცით, რომ ბეკა საქართველოში არ მოღვაწეობს ამერიკაში და ის სწორედ დღევანდელი დღისთვის ჩამობრძანდა. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩვენმა ფილმმა სიცოცხლიდან სიცოცხლემდე მოიგო 12 საერთაშორისო ფესტივალი და 8 ნომინაციაში ვიყავით, მაგრამ დღეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ქუთაისში. 2023-ში ქუთაისი გახდა იუნესკოს ლიტერატურული ქალაქი და ძალიან მიხარია დღეს რომ აქ ვართ. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ქუთაისს და ქალბატონ მირანდას ამდენი სითბოსთვის და ყველაფრისთვის უღმესი მადლობა. დღეს მნიშვნელოვანი დღეა ჩვენი ქალაქის ცხოვრებაში. საოცარი სტუმრები გვყავს. მე და ქალბატონ მირანდას ადამიანს, რომელსაც ძალიან ბევრი ქველმოქმედება აქვს გაკეთებული, გაგვიჩნდა სურვილი, რომ ეს საღამო გამართულიყო და ფილმის ჩვენება ყოფილიყო ჩვენს ქალაქში და სწორედ ქალბატონმა მირანდამ დაიწყო მოლაპარაკებები ბატონ ბეკასთან. ბევრი ასეთი ლამაზი საღამო მინდა ჩვენს ქალაქს უსურვო. ფილმის დასასრულს ჩვენ გვაქვს სპეციალური პრიზი დაწესებული, რომელიც დააწესა ჩვენმა კომპანია ავეჯის სახლმა ნიტამ. პრიზი ეკუთვნის ცნობილ მოქანდაკეს ირაკლი წულაძეს, რომელსაც ასევე განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაუხადო იმისათვის, რომ სწორედ ეს არაჩვეულებრივი პრიზის დამზადება მოხდა რამდენიმე დღეში. მე ვთვლი, რომ იმერეთი საერთოდ არის აკვანი პოეზიის დაწყებული დიდი აკაკიდან დამთავრებული გენიოს გალაქტიონამი. და ეს ყველაფერი დღევანდელი დღე შეძლია ქალბატონი მირანდას წყალობით, რომელმაც ძალიან მოინდომა. 2 წლის განმავლობაში ჰქონდა ყოველ დღე საუბარი ჩემთან ამერიკაში და ის გააკეთა, რომ ჩემი ბიჭი შემოიყვანა აქ ქუთაისში, ამ ულამაზეს ქალაქში. მე მბედნიერია, რომ ჩემი შვილის ფილმა სიცოცხლიდან სიცოცხლემდე 1 წლის განმავლობაში 12 საერთაშორისო კინოფესტივალი მოიგო მსოფლიოში. და თვითონ კი 2-ჯერ გახდა საუკეთესო მსახიობი, ერთხელ ამერიკაში, ერთხელ იტალიაში. დღევანდელი დღე მიხარია რომ არის და თუ კი რამე სიამოვნებას მიანიჭებს ჩემი ბიჭის ფილმი ჩემს ქართველ იმერელ მაყურებელს, ვიქნები ბედნიერი.